Pocisalva, Pieterșiem, Tavari, Tormedze, Mecheti, Pocantira, Devar, Oriata, Sod, The Summit, List, Totchmet, Idekenberi, Tanamedrove, Sakartvelos, Istoriuli, Tarivi, Dreroca, Čvenikva, Ana, Eurocamșurist, Eurovis, Candidat, Egahta, Politicuri, Gadac, Potileba, Odzda, Šudive, Kvatnes, Lider, Mami, Romat, Šoris, Ungretis, Premier, Ministrat, Sakartvelom, Europis, Ken, Cin, Gadam, Skotina, Bici, Gadatka, Europis, Sapčo, Miro, Gadac, Potileba, Sebe, Ukraina, Sada, Moldova, Sangac, Eurianebis, Mulap, Arakebebis, Tatskabis, Šesahep, Eurocamșurist, Daitskabis, Mulap, Arakebis, Bosnia, Hercegovina, Stanaserom, Europa, Ersiania, da gafartobis shemdeg etapze gadadis. Istoriuli gadaçqotileba pirvelma Evropuli Sabchos prezidentma gaaxmaura gadaçqotilebas gamoexmaudnen aseve Evrokavshiris sva liderebits Nino Samqurashvili chagorteba pirdapir eterši am temit. Iar cușin Eurocavșir ma tavisi situa namdula de tkwada, șeizleba i tkwas rom Sakartvelos droit sagamos tkrasa atsat sada odsta hutsutse, Evropuli Sabchos prezident ma Sharmishelma dat era tavisi gzamnili rom Sakartvelos mienicia candidat istatusi Eurocavșir izganda amastan ertat Moldova standa Ukraina stan kaihsna molop arakebebi gats eurianeba standa kaushirobit amit Eurocavșir ma utkhra ruset rom Europa aris ertiani, Europa aris lieri da ამიტომ გადაწყვეტილება არის მიღებული. Ამის შემდეგ უკვე საქართველოსთან მიმართებით უნდა იყოს შემდეგი რამ, რომ ქვეყანამ უნდა შეასრულოს ის ცხრა დათქმა, რომელიც საქართველოს ამ დროისთვის მიღებული აქვს და ამის შემდეგ შეძლებს უკვე საქართველო რომ გადავიდეს მოლაპარაკებების ეტაპზე ევროკავშირთან. Ეს იყო ის მთავარი გზამნილი, რომელიც გუშინ ბრიუსელიდან წამოვიდა და ამის შემდეგ საქართველომ მიიღო მილოცვები, როგორც ვოლოდიმერ ზელენსკისგან, ასევე მოლდოვას პრეზიდენტისგან მაია სანდუსკან. This is a historic moment. Istoriul moment. Esa ჩვენებს ევროკავშირის სანდოობას, ევროკავშირის სიძლიერეს. Გადაწყვეტილებები მიღებულია. Ჩვენ გავხსენით მოლაპარაკებები უკრაინასა და მოლდოვასთან. მივეცით სტატუსი საქართველოს. ბოსნია-ჰერცეგოვინასთან დაკავშირებით სურს მოლაპარაკების დაწყება. ანგარიში გამოქვეყნდება მარტში და ამის საფუძველზე მივიღებთ გადაწყვეტილებას. Ჩვენ გსურს მხარი დაუჭიროთ უკრაინას. ბევრი ვიმუშავეთ სამიტის წინ. მნიშვნელოვანია, რომ არც ერთი წევრი ქვეყანა არ შეეწინააღმდეგება გადაწყვეტილებას. Tuli debatele mi-mdinare ochi. Charchoze unda shevtaflet. Imedi maxton mondevno saatebshi shevtlebt. Viqo tertiane biam sakitqtan dakavshirebit. Liderebma gadaçqvites Ukrainastan da Moldovastan gaçevrianebis shesakheb molaparakebebi gaxsnan da Sakartvelos kandidatis statusi mianichon. Strategiuli gadaçqvetileba da dghe romelis chveni kavshiris istoriashi darcheba. Miamaqeba rom chveni dapirebebi shevasrulet da chveni partnyorebi gavakharet. Ჩვენ ისტორიული ნაბიჯი გადავდგეთ უფრო ძლიერი ევროპული ოჯახისკენ. ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება ჩვენი პარტნიორების, ჩვენი საერთო ღირებულებების და ევროკავშირის რეფორმებისადმი ვალდებულებების და ერთგულების აღიარებაა. ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯია გაერთიანებული, აყვავებული და სტაბილური ევროპისადმი. ერთად ავაშენოთ უფრო ძლიერი მომავალი. Vulotsav Kartvel khalqs kveqnistvisa da Evrokavshiristvis am istoriul dghes. Tkveni khma da tkveni evropuli mistrapebebi gavigonet da dghes Sakartvelo amaqia miigos Evrokavshiris kandidatis statusi. Es imets nishnavs. Mevesaubre prezident Salome Zurabishvilis da miuvotse mas da kartvel khalqs es mishnelovani gadaçqvetileba Evrokavshiris tsevrobis kandidatis statusis shesakheb. Mokharuli va rom prezident Zurabishvilis ganats mevighe miuvotsva Evropuli Sabchos gadaçqvetilebis shesakheb Ukrainistvis gaçerianebis molaparakebis daçqebastan dakavshirebit. Sakartvelo ekutnis chvens saerto Evropu ojakhs. Didi pativia Evrokavshirshi gaçevrianebis gzis Ukrainastan da prezident Zelenskistan gaziareba. Rusetis sastiki sheçris tsinaagvdeg Ukrainis mamatsi tsinaagvdegobis gareshe dges ak ar viknebodit. Modit ertsad davitsqot es mogzauroba kide upro zlieri, upro ertiani Evropis asashenebvlad. Vulotsav Sakartvelos prezidents kandidatis statusis miğebas. Es istoriuli momenti da mnishnelovani nabijia Sakartvelostvis, chveni regionisa da Evropistvis. Moldova mkhars giçert am gzaze, radgan chven ertad vkmlit zlier da ertian Evropas. Istoriul dghes agangebot miulotse Sakartvelos Eurokavshiris elchebma, tsinastar khondat mat rogor chans es milotsva momzadebuli, radganats qvela matgani Eurokavshiris elchebi taviant enaze ulotsaven Sakartvelos am istoriul zarmatebas.
Georgia. Საქართველოს მიენიჭა კანდიდატის სტატუსი. Ამ ისტორიულ დღეს ევროკავშირს და წევრ ქვეყნებს ერთი გზავნილი აქვთ საქართველოს მოსახლეობისთვის. One message to the people of Georgia. Herzlichen Glückwunsch Georgien. Gratis Georgien. Herzlichen Glückwunsch Georgien. Félicitations à la Géorgie. Tchelüke Georgien. Gefeliciteerd Georgia. Sveikinimai Sakartvelo. Συγχαρητήρια, Γεωργία. Enhorabuena, Georgia. Поздравления, Грузия и честито. Congratulazioni, Georgia. Gratulam, Georgia. Blahoželám, Gruzinsko. Apsveicam. Všetkého najlepšego, Gruzio. Felicitări, Georgia. Blahopřeji. Paliunna, Georgia. Hilotsav, Sakartvelo. საქართველოს ულოცავენ სტრატეგიული პარტნიორების სხვა მეგობრობრები ცელჩების გარდა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც საკმაოდ ემოციური მიმართვა გაავრცელა. დღეს დილით რობინ დანიგანი ამბობს, რომ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების თქვენთან ერთად ვზეიმობთ იმას, რომ თქვენ ხართ ქართველები და მაშასადამე ევროპელები. ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს აქვს საგანგებო გზავნილი და ამბობს, რომ ევროკავშირის ეს ისტორიული გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც ახლა სწორედაც რომ ევროპაში ერთება განვითარება და ეს მხარდაჭერა, რომ მოლდოვას და უკრაინასთან გაიხსნა მოლაპარაკებები, საქართველოს კი მიენიჭა კანდიდატის სტატუსი, ეს არის უმნიშვნელოვანესი. ამასთან ერთად საქართველოში სხვადასხვა დროს აკრედიტებული ელჩები თუ ასე შემდეგ გულოცავენ ევროპარლამენტარები საქართველოს და ქართველ ხალხს პირველ რიგში და ისინი ხაზგასმით ამბობენ, რომ ეს ყველაფერი არის ქართველი ხალხის დამსახურება. Congratulations to all Georgians. Gilotsaft. Გილოცავთ ყველა ქართველს, დღეს მართლაც ისტორიული დღეა. შეერთებული შტატები დიდი ენთუზიაზმით აღნიშნავს საქართველოს მიერ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებას. ჩვენ ასევე მივესალმებით ევროპული ოჯახის გაფართოებისადმი ევროკავშირისა და მისი წევრი ქვეყნების ერთგულებას. შეერთებული შტატები თქვენთან ერთად აღნიშნავს, რომ ხართ ქართველები და მაშასადამე ევროპელები. შეერთებული შტატები ამაყობს, რომ ხარს გიჭერთ ამ გზაზე და ჩვენ ამ ხარდაჭერას გავაგრძელებთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ. Again, Gilotsaft. Congratulations. გადაწყვეტილებები უკრაინასა და მოლდოვასთან ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყების, საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების და ბოსნია და ჰერცეგოვინასთან გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნის შესახებ, როგორც კი ის დააკმაყოფილებს აუცილებელ კრიტერიუმებს, აძლევს იმედს და სტიმულს ამ ქვეყნებს და მათ ხალხს გააგრძელონ საჭირო რეფორმები, რომელიც საჭიროა ევროკავშირთან დაკავშირებულ ამბიციებში წარმატების მისაღწევად. ეს არის ისტორიული მომენტი ევროპისთვის და ტრანსატლანტიკური პარტნიორობისთვის. მიესალმებით ევროკავშირის ისტორიულ გადაწყვეტილებას უკრაინასა და მოლდოვასთან გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნის თაობაზე, რაც გადამწყვეტი ნაბიჯია მათი ევროატლანტიკური მისწრაფებების შესრულებაში. ჩვენ ასევე მიესალმებით საქართველოსთვის მნიშვნელოვან პროგრესს და განვაგრძობ დასავლეთ ბალკანეთის ევროკავშირის მისწრაფებების მხარდაჭერას. მივესალმები დღევანდელ ისტორიულ გადაწყვეტილებას, რომ უკრაინა და მოლდოვა დაიწყებენ მოლაპარაკებებს ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ და საქართველოს მიანიჭეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ეს მანამდე თუ არ იყო ცხადი, ახლა ნამდვილად ცხადია, რომ პუტინი ცდება უკრაინის მომავალი დასავლეთშია. როგორც საქართველოს პირველი პრეზიდენტი ნოე ჟორდანია ამბობდა, საქართველოს მომავალი განუყოფლად არის მიბმული დასავლეთთან და ვერანაირი ძალა ვერ გაწყვეტს ამ კავშირს. გილოცავთ. დღეს გადავწყვიტეთ დავიწყოთ მოლაპარაკებები უკრაინისა და მოლდოვის ევროკავშირში გაწევრიანებაზე და მივცეთ საქართველოს კანდიდატის სტატუსი. გილოცავთ. გილოცავთ ქართველ ხალხს, თქვენ ეს შეძელით, თქვენმა ევროპულმა სულმა, თქვენმა ერთგულებამ დემოკრატიისა და თავისუფლებისადმი ყველაფერი შეცვალა. ჯერ კიდევ არის გასავლელი გზა. ვიმედოვნებ მალე გნახავთ ევროკავშირში, რომლის ნაწილიც ხართ. ისტორიული დღეა უკრაინასა და მოლდოვასთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები გაიხსნა. საქართველო კი ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა გახდა. ულოცავ ამ გამარჯვებას ქართველ ხალხს, რომლებმაც ეს დაიმსახურეს მათი უკომპრომისო და მრავალწლიანი ბრძოლით თავისუფლებისთვის. მთავარი გამარჯვებები წინ არის. ძვირფასო ქართველებო, გილოცავთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ეს ისტორიული გამარჯვებაა. გამარჯვება თითოეული თქვენგანის.
Ai sări sîs molotovi romelit găket de mașină de grad sucoa săcartolom miigă eurocaușerizcan candidat este statusi. Tumtă i cam de gusini cu zalien tăză bolit de Bruxelles, radganat europoli săptos xdomaze samitze. Victor Orban, ungretis premier ministri, cu canșcua boli poziții. Chasuli Istanbul darom Ucraina zărcer cum tăși arunda gaixna săhlagat euroane băstan dacă oșirebit mola parac ebe bida misi argumenti igarom escola peri damaziane beleik nevergurt. Ungretis tuis asebe. Europis tuis darom Ucraina zărșe შეუსრულებია ნაკისრი ვალდებულებები, რომელიც მას ჰქონდა აღებული და მხოლოდ მიუთითებდა იმაზე, რომ 4 აქვს შესრულებული 3 შესასრულებელი იყო და ასე შემდეგ. Მაგრამ ამ დაძაბული მოლაპარაკებების დროს, როგორც ჩანს ევროკავშირის დანარჩენმა ლიდერებმა არ მოუსმინეს ვიქტორ ორბანს და მათ მაინც მიიღეს ეს გადაწყვეტილება. Რა თქმა უნდა, გამოვიდა ინფორმაცია, კულვარული ინფორმაციაც იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდებოდა სამიტის მთავარ დარბაზში, სადაც 27 წევრი ქვეყნის ლიდერი იყო შეკრებილი და როგორც ერთ-ერთი ევროპარლამენტარი ბერგის ყოფილი პრემიერ-მინისტრი წერს, როდესაც საბოლოო გადაწყვეტილება უკრაინასთან დაკავშირებით უნდა მიღებულიყო, მაშინ ოლაფ შოლცმა საგანგებოდ მიმართა ვიქტორ ორბანს, რომ მას შეეძლო რომ საერთოდ დაეტოვებინა დარბაზი და ისე გასულიყო დარბაზიდან, რომ ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესს არ დასწრებოდა თვითონ და ეს მართლაც ასე მოხდა, როგორც გაირკვა ვიქტორ ორბანმა დატოვა დარბაზი იმ დროს, უბრალოდ დაატოვებინეს ლიდერებმა დარბაზი იმ დროს, როდესაც საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მიღებულიყო, რადგანაც ევროპული საბჭო გადაწყვეტილებას ყველა ამ ქვეყანასთან დაკავშირებით იღებდა ერთობლივად და ამ შემთხვევაში Victor Orban este cel mai tare acasă, cu toate că unda îmi saie tot documentul, tot ce s-a cutrit ucrainez, rătăcit. Când a trecut eleva unda mi-a bulit, Victor Orban s-a dat darbazi, dat o bine stă, odată cu smat eu urmă cu anam asta mi-a, este când a trecut eleva, asta tii o gushin, dat zabuli mola pară că mi-a romelit zalien, argat dam tauda, ma choris sa cartolos tuista, sa cartolos mi-a nici o candidat statusi ucrainean da Moldovan, ki gada uidne, gada uidne, achal etapze, ta este etap iaris, mola pară că mi-a biscaxs na eurocaușitan. Mădloba, Nino Samqurashvili saubrobda pirdapir eterši. Sakartvelosთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებას მთელი ქვეყნის მასშტაბით ზეიმობენ. Საოკუპაციო ხაზთან ყველაზე ახლოს მდებარე გორში ევროკავშირისა და საქართველოს დროშები გადმოფინეს. Დროშები გადმოიფინა გორის ისტორიულ ციხეზეც და ცენტრალურ საავტომობილო მაგისტრალზე გვირაბთან. გორის მსგავსად საქართველოსა და ევროკავშირის დროშებია დილიდან აღმართული სხვა ქალაქებშიც, მათ შორის ქუთაისშიც. შესაძლებლობების ფანჯარა თუ კარი გაგვეღო ყველას და დარწმუნებული ვარ რომ აი ბევრი 10 წელი რო გავა უკვე ვიზეიმა ევროკავშირის სრულფასო აწერობას და გუშინ ღამიდან დავიწყეთ რაღაცნაირად ქალაქში აღნიშნები პირველი რაც გავაკეთეთ აუ იცი დიდ დროშები გავშალეთ მთავარ მოედანზე და ხივრი ჩავრთეთ ევროკავშირის და საქართველოს და აი სპონტანურად ვიღაცები მოდიოდნენ და უბრალოდ გულოცავდნენ გორის ციხეზე იმას ვქენით გადმოკიდეთ საქართველოს და ევროკავშირის დროშები ვაპირებთ მაგისტრალზეც გავაკეთოთ იგივე და ერთგვარი ეს არის ჩვენი სიმბოლური მხარდაჭერა და ასე თქვა სიხარულის გაზიარება და ანჩენ მოსახლეობისთვის. ქუთაისი არაჩვეულებრივად გამოიყურება, საქართველო არაჩვეულებრივად გამოიყურება და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ჩვენ ზუსტად მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რასაც ველოდებოდით. ეს არის ჩვენი ნამდვილი ადგილი სამყაროში. ან ძალიან ბედნიერები ვართ, დღეს დილით ევროპულ ქალაქში გავიგვიძეთ, ასეთი შეგრძნება მქონდა და ყოველას ულოცავ და იმედია ქვეყანას წინსვლა და წარმატება ექნება. Europoli საბჭოს გადაწყვეტილება ისტორიულია უკრაინისთვისაც, ომში მყოფი ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების ეტაპზე გადავიდა. Ამ გადაწყვეტილებით იწყება მნიშვნელოვანი ეტაპი უკრაინის ევროპულ სტრუქტურებთან ინტეგრაციისა და სამუშაოები უკვე ორშაბათსვე დაიწყება, ამბობს ოფიციალური კიევი. უკრაინისთვის მოლაპარაკებების გახსნის ეტაპზე მთავარი გამოწვევა 7 რეკომენდაციაა, რომელიც უმთავრესად ქვეყნის რეფორმირებას გულისხმობს კორუფციასთან ბრძოლის კუთხით. ზურა პეტროსიანი განაგრძობს ამ თემასთან თემაზე საუბარს, გისმენთ ზურა. Ucrainenii sunt gătiți pentru a ne ajuta să instaurăm lida dreidan. Ucraina, Rusia, Moldova, gata vinde nu cu așteptăm cum ei tăbze Eurocaușul tânda a fost de sabolos Eurovizda. Este aris mola pară că pe bici găsne da. Rugurs gushin vet cu Ucraina am da oficial ma Kiev maro. Este daici că ba cu așa bătii tot vet framet decembrie cu așe. Icre ba irulis cu ma Kiev și dișem de gas cu daici că ba alis monsole mușa oba. Mi se spun răcei de bas rafat gaiaros Ucraina am sorat is naqesli valde bolbe bici. Romlișe sulbe bas mătz
მოუწევს ევროინტეგრაციის საბოლოო გზაზე, რას გულისხმობს ეს და რას მოითხოვს ევროკავშირი კიევისაგან. Ეს არის უპირველეს ყოვლისა ის შვიდი რეკომენდაცია, ის შვიდი დათქმა, რომელიც უნდა შეასრულოს ოფიციალურმა კიევმა იმისთვის, რომ გახდეს საბოლოოდ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად ეს არის, რა თქმა უნდა, მთავარი კორუფცია და კორუფციასთან ერთად ბრძოლა. Და ამ შვიდი დათქმიდან სწორედ სამი ძირითადი ეხება კორუფციას. ეს უკრაინისთვის იქნება უპირველეს ყოვლის ანტიკორუფციული პროკურატურისა და ასევე ანტიკორუფციული ბიუროს ჩამოყალიბება და გარდა ამისა, აი ამ სტრუქტურებისთვის იმის ნებართვის მიცემა, რომ მათ შეამოწმონ მაგალითად თანამდებობის პირების ქონება, მანამ სანამ ისინი შეუდგებიან ამ თანამდებობას. გარდა ამისა, უკრაინისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დათქმა, რომელიც წაუყენა ევროკავშირმა ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე, არის უმცირესობების უფლებების დაცვა და მათ შორის იგულისხმება ეროვნული უმცირესობები. ყველა ამ კუთხით უკვე უმაღლესმა რადამ გარკვეული ნაბიჯები წინ გადადგა, მათ შორის რამდენიმე კანონპროექტზე უკვე ხელი აქვს მოწერილი, მათ შორის ვოლოდიმერ ზელენსკის. თუმცა აი ამ შვიდი რეკომენდაციის და შვიდი დათქმის შესრულების საბოლოო ეტაპები უკვე იქნება შეფასებული მარტში. ამ დროისთვის არსებული მონაცემებით კიევს აქვს შესრულებული მათი 80% და ამის შემდეგ უკვე დაიწყება სწორედ ის პროცესი, რომელიც გულისხმობს უშუალოდ მოლაპარაკებების ეტაპზე გადასვლას. Пожелаю здоровья, шановные украинцы. დღეს მიღებულია გადაწყვეტილება ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყების შესახებ. ამ ნაბიჯს მოყვება შემდეგი ნაბიჯები. ეს არის უზარმაზარი სამუშაო სახელმწიფოს ყველა ინსტიტუტის, ყველა ნორმის ინტეგრირება ევროკავშირში. მაგრამ ჩვენ ამას გავაკეთებთ. უკრაინამ არაერთხელ დაამტკიცა, რა შეუძლია და დადგება დრო, როდესაც ჩვენ შევძლებთ აღვნიშნოთ უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანება. უკრაინაში ბევრი ადამიანი ახლა კარგ განწყობაზეა და ეს მნიშვნელოვანია. ეს არის მოტივაცია. გილოცავთ ყველას, თითოეულ თქვენგანს. რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ მუშაობთ, ვიბრძვით და ვაძლიერებთ უკრაინას. მინდა დაგარწმუნოთ, რომ გადაწყვეტილების მიღებიდან სულ რაღაც 15 წუთის შემდეგ დამირეკეს ევროკომისიიდან და უკვე ორ შაბათს, 18 დეკემბერს დაიწყება მოლაპარაკებები მომდევნო ნაბიჯებთან დაკავშირებით. ასე რომ საქმე უამრავია, არ ჩერდებით და ვაგრძელებთ მუშაობას. რა თქმა უნდა, უკრაინა და ოფიციალური კიევი იღებს მოლოცვებს მსოფლიო ლიდერების მხრიდან და ეს არის ნაბიჯი, რომლის გადადგმაც ამ ისტორიულ სამიტზე მოხდა დიდი დაძაბულობის ფონზე. თუმცა შედეგი არის მიღწეული და უკრაინა, ისევე როგორც მოლდოვა, ორივე გადადიან უკვე მოლაპარაკებების ეტაპზე. უკრაინასა და მოლდოვას გუშინვე მიულოცა ურსულა ფონ დერ ლაიენმა და განაცხადა, რომ ის ამაყობს იმ გადაწყვეტილებით, რომელიც მიიღო სწორედ დაძაბული მოლაპარაკებების შედეგად ევროპულმა გაერთიანებამ. ასევე უკრაინას მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ულოცავს რობერტა მეცოლა, ევროპის პარლამენტის პრეზიდენტი, და ამბობს, რომ შეასრულეს ის დანაპირები, რომელიც იყო გაცემული, და ეს დანაპირები და ის გზა, რომელსაც გადის ახლა უკრაინა და მოლდოვა, ორივე ერთად არის მოხსენებული, ცვლის საერთო ისტორიას. ასევე უკრაინას ამ მნიშვნელოვან გამარჯვებას და წინსვლას ულოცავს ოლაფ შოლცის, გერმანიის კანცლერი, და ის აღნიშნავს, რომ ორივე ქვეყანა, როგორც უკრაინა, ასევე მოლდოვა, არიან ევროპული ოჯახის წევრები და ისინი მიეკუთვნებიან ამ ევროპულ ოჯახს. ამიტომ ეს მომდევნო ნაბიჯი მათთვის არის ისტორიულად გადამწყვეტი. მოლოცვა მიიღო ოფიციალურმა კიევმა და უკრაინელმა ხალხმა ემანუელ მაკრონისაგან და აქ საფრანგეთის პრეზიდენტი პირდაპირ ამბობს, რომ უკრაინა არასდროს იქნება მარტო და ყოველთვის იქნება მას მხარდაჭერა, როგორც საფრანგეთის, ასევე ზოგადად ევროპული ქვეყნების. ასევე მოლოცვის წერილი გავრცელა ტვიტერზე პედრო სანჩესმა, ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა, და ვიცით, რომ ესპანეთი არის ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა წელს. ის ამბობს, რომ ესაუბრა ვოლოდიმერ ზელენსკის, მიულოცა პირადად პრეზიდენტს, და ეს არის ის ნაბიჯი, რომელიც აახლოვებს უკრაინას იმ ფასეულობებისადმი, რაც გააჩნია ევროპულ ქვეყნებს. რაც შეეხება საქართველოდან მოლოცვებს, ოფიციალურმა კიევმა მოლოცვები მიიღო. პირველი მოლოცვა იყო სალომე ზურაბიშვილის მხრიდან. საქართველოს პრეზიდენტი ამბობს, რომ ესაუბრა ვოლოდიმერ ზელენსკის და ამბობს, რომ ეს არის ის ურყევი მონდომება, რომელიც ჰქონდა უკრაინელ ხალხს, და შედეგი, ისტორიული შედეგი, რომელიც მიიღო არა მხოლოდ უკრაინამ, არამედ საქართველომაც. რაც შეეხება სხვა ოფიციალურ პირებს საქართველოდან, მოლოცვის პოსტი გაავრცელა შალო პაპუაშვილმა, თუმცა ამ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე მოლოცვას უგზავნის
Stefanchuks, Ucrainis parlament radis tamzomares da, asebe Igor Grosus, romelis aris Moldovis parlamentis tamzomare, am shemtkhovashits molobsobis adresati, rogorc vtebit aris ukraineli khalkhi da Moldovis Moldova, am shemtkhovashi orve kveqnis tvis es aris tsindadgarmuli nabiji saerto gzaze ambobs Shalo Papuashvili. Madloba Zura Zura Petrosiani saubrobda pirdapir eterši. Istoriuli dges shedga sakartvelosvis kandidatis statusis minicheba sakartvelos khelisuflebis tsarumadgelebi, politikuri partiebis liderebi ekhmaurebian. Kartveli khalkhis evropuli sabchos gadatsqvetileba miulotsa premier-ministrma kartvel khalkhs da madloba gadaukhada evrokomissias da evrosabchos. Gharibashuma madloba utkhra aseve martvel gunds da parlamentis. Mishnolovani tarighi miulotsa man kartveli otsnebis damfudznebels Bidzina Ivanishvilis. Დღევანდელი დღე საქართველოსა და ჩვენი ევროპული ოჯახისთვის მონუმენტური ეტაპია. საქართველოს ხელახლა გაერთიანება ევროპულ ოჯახთან შეუქცევადი პერსპექტივა, ასე გამოეხმაურა ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება საქართველოს პრეზიდენტი ჯერ ტვიტერზე, შემდეგ კი ასევე სპეციალურ ბრიფინგზე. განცხადებები დილიდან კეთდება, როგორც გითხარით უკვე პარლამენტში, სადაც საშემოდგომო სესიის ბოლო დღეა. თათია წოწონავა ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის ვინ რას ამბობს ამ ისტორიულ დღეზე. Gizme Tatia. Teh namdula damtut epșit, ca bau, ca sa șemotgomosesis, bolos, hdomada, aris molodini, rondreska, kecte, barogor, smartuali, gundiska, na sebe, opoziție, scans, hdomaze. Kans, hade, bebi, manam, deki, getui, trom, dresis, išuati, šemtrova, rodesat, parlament, ci namdula, taris, saze, imogans, hdomada, rogor, opoziție, sebe, martuali, gundi, ulot, saus, kartul, sazoga, doebas, čueni, kverni, sam, didga, marjebas, opoziție, ši ambobendrom, es aris, mholod, dasat, resevina, idan, kandidati, status, aris, mholod, ertieta, bi, evrokav, ši, integrație, და ახლა იწყება ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო იმისთვის, რომ ის ცხრა დათქმა, რომელიც არის გაწერილი, რაც შეიძლება მალე შესრულდეს, რომ დავეციოთ, ასე ვთქვათ, უკრაინასა და მოლდოვას და დავიწყოთ ჩვენს გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები, რაც შეეხება მართულ პარტიას. დღეს ქართული ოცნება პარლამენტში არის მოსული ევროკავშირისა და საქართველოს დროშებით, მათ შორის რუსული კანონის ერთ-ერთი ინიციატორი და ავტორი გურა მაჭარაშვილიც კი, რომელმაც დღეს ჟურნალისტებს კანდიდატ ati statusi inglisur enaze mokhviloca. Gilotsat, gilotsat, kulas gilotsat. How are you, my dear friend? How are you, my dear friend? Evropam daikava is mkhare, rasats kvia evropuli ghirabuleba. Man daamtkitsa, rom is aris იმ მხარეს, ვინც იცავს ევროპულ ღირებულებას, ანუ იცავს სიმართლეს. ეს არ არის პოლიტიკური მოვლენა, ეს არის ის რისკენად საქართველოს საუკუნეები მიისწრაფოდა და ეს არის ის დღე, რომელიც განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის ბედს და მომავალს კიდე მრავალი მომავალი ათწლეულის მანძილზე. ამიტომ ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს, ერთი ეტაპი წარმატებით დაიხურა და ახლა ჩვენი ამოცანა არის, რაც შეიძლება სწრაფად გავხდეთ სრულუფლებიანი წევრები ევროკავშირის. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. Ულოცავ საქართველოს, ულოცავ ევროპას. ევროპულმა დიპლომატიამ ჩაატარა მასტერ კლასი იმ შიდა კრიზისის მიუხედავად, რომელიც იყო შექმნილი და ჩემი აზრით ეს არის ისტორიული მნიშვნელობის გადაწყვეტილება ევროკავშირისთვის და ისტორიული მნიშვნელობის გზავნილი მოსკოვისთვის. მათ კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, კიდევ ერთხელ აჩვენეს, რომ კარგად ხედავენ რა არის ჩვენი მოქალაქეების გადაწყვეტილება, კარგად ხედავენ ჩვენი მოქალაქეების ადმიდიან და კარგად ხედავენ, რომ მათ და ზუსტად იციან, რომ ისინი თავის მეგობრებს გასაჭირში არტოვებენ და მით უმეტეს რუსეთთან პირისპირ არტოვებენ. გულოცავ ქართველ ხალხს საქართველოს ამ გამარჯვებას, ეს არის უპირველესად ქართველი ხალხის დამსახურება, რადგან მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს დღე დამდგარიყო. იცით, რომ ამისთვის საჭიროა რეფორმები, რომ მოლაპარაკებები დაიწყოს გაწევრიანებაზე. ქართული ოცნება ამას ვერ და არ გააკეთებს, აუცილებელია ხელისუფლების ცვლილებები. ეხლა ჩვენ უნდა ძალიან სწრაფად დავეწიოთ მოლდოვას და უკრაინას, დავიწყოთ გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები და შემდეგ უკვე აუცილებლად მოხვდეთ, რა თქმა უნდა, 20 წლამდე გაფართოების ტალღაში. თუ ამას ჩვენ არ გავაკეთებთ, ეს იქნება უდიდესი დანაშაული მომავალი თაობების წინაშე. უკრაინა და მოლდოვა იმსახურებენ იმას, რაც მიიღეს. უკრაინამ გახსნა ყველასთვის ეს შესაძლებლობა. ამიტომ მათ განსაკუთრებულად ულოცავ და ულოცავ მთელ საქართველოს, თითოეულ მოქალაქეს, ყველას, ვისაც ეს გაუხარდა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი პერსპექტივა მომავლისთვის. დღევანდელი დღე არის ზეიმის დღე, თუმცა ჩვენ უნდა დავიწყოთ მზადება უკვე შემდგომ
procesis gasagrzelebulat, rats aris. Moldova pare că bizdat, eba, i se rogurce s miahtia, Ucraina, da Moldova, da rats, habolo, daris, eurocaușeși, gaz, euria neba. Heli suplebebe, midian, da modian, da es statusi, ecut mi sam khanas, da es aris am khanis, mumavali, da perspectiva. Chuen sulil, ascus geblobas. Va viziarept, va snobirept, da va pirept rom am procesi seriozul at chavertot, sakutari mandatis parglepshi, rat snishnav tanamshromlobas da ertad mushaobas. Da, ახლა როგორც მე მესმის, სასესიო დარბაზში ევროკავშირის ჰიმნი ჟღერდება და სწორედ დღეს დასრულდება საშემოდგომო სესია. Ეს არის ბოლოს ხდომა და ხდომის გახსნისას მართველმა პარტიამ გადაიღო ერთობლივი ფოტო. ქართული ოცნება ზეიმობს და ერთ-ერთი პირველი, ვინც მიულოცა საზოგადოებას, ეს იყო პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელმაც მადლობა გადაუხადა ევროპელ ლიდერებს და არ გამორჩენია ბიძინა ივანიშვილი და მან განსაკუთრებული მადლობა გადაუხადა ქართული ოცნების დამფუძნებელ ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილს. ასევე გუშინ საზოგადოებას მიულოცა საქართველოს პრეზიდენტმა და თქვა, რომ ეს არის თავიდან ბოლომდე ქართველი ხალხის დამსახურება და როგორც მან თქვა, ესაუბრა ვოლოდიმირ ზელენსკის, უკრაინის პრეზიდენტს, რომელმაც გადასცა და დააბარა ქართულ ხალხთან მიულოცა. Ეს ნამდვილად არის ღირსეულად მოპოვებული დამსახურებული სტატუსი, რომელიც ჩვენ ხელისუფლებამ ჩვენს ხალხთან ერთად და ჩვენი ხალხისთვის მოიპოვა. ჩვენ ვიბრძოლეთ, ჩვენ გავიმარჯვეთ. Მე ასევე მინდა მიულოცო განსაკუთრებულად დღევანდელი ისტორიული გამარჯვება ჩვენი გუნდის თითოეულ წევრს, მთავრობის თითოეულ წევრს, ათასობით საჯარო მოხელეს, ჩვენს პარლამენტს, ჩვენს პარტიას, მართველ გუნდს, თითოეულ წევრს, ვინც თავისი ღირსეული წვლილი შეიტანა ამ დიდი ისტორიული გამარჯვების მიღწევაში. Მე მინდა მიულოცო ეს დღე ჩვენი პარტიის დამფუძნებელს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომლის მმართველობამაც მოიტანა სწორედ დღევანდელი დღე. Მადლობა ქართველ ხალხს, იმიტომ ქართველი ხალხის გარეშე არ იქნებოდა ეს დიდი მიღწევა. ჩვენ ამას გებულობთ ასეთ ისტორიულ დღეებში და მერე გვავიწყდება ისევე. Მაგრამ ჩვენ ეს უნდა შევიგნოთ ბოლომდე და გავატაროთ, ვიტყოდი ყოველდღიურად, რომ ერთიანობა, ერთობა არის მართლაც ჩვენი უდიდესი ძალა. Მადლობა კიდევ მინდა უთხრა უკრაინის პრეზიდენტს, ეხლა ვესაუბრე ამ წუთში, ვლადიმირ ზელენსკის, და ეს არის მისი ხალხის ძალიან დიდი დამსახურება. დღეს რაც ხდებოდა ბრიუსელში, ეს არ მოხდებოდა თუ არა უკრაინული ხალხის ბრძოლა, თავდადება და ეს ორწლიანი უსასტიკესი ომი. Mașa se dreidan sa cartola uco oficial ura de eurocaușirist, eurobis candidat, ia urtule simolo para kebe bis ponze mim din are obdagușim în Brusel și Europului sapcios doma, da Orbanis dilema sa bolo, da europeli lidere biga un clav de nimitrom, Olaf Scholz ma germanis cancler ma pirda pe rut, hra un gratis populist lider datove darbazi, da store da mișem de gucoe, uț de exma sa hamci fost lider ma uco mi roga da scotileba ucrainistuis mie nici bine. Să tot cât mi-e ce gazevriane baze mola para că bebis dați că bebis supleba să cartolos că am cru probleme arșe cu niadam ascunda macioris Victor Orban ism xarda cerat ce saris zalian nișnolovani examnili pirval rikshi rusetis tu isam boben opoziția și vina idan storet rusetis stilob dar om gaechlicia euro cavșiri da amas acti urad aher xebda bolut utamde Putinis bolum o cavșire Europa și Victor Orban itumța europeli lidere bi Orbani șantaj ardapnenda gushin Europam ertiano bacuna.
Tatia Tsotsona vasaubrobda pirdapir etershi madloba Tatia. Evrokavshiris tsevri qveqnebi Rusetis tsinaagmdeg sanktsiebis me12 paketze shetakhnen. Gadaqotileba samitis pirveli dghis shemdeg gamoqveqnebul dasqnashi aisakha. Evropuli sabcho miesalmeba sanktsiebis me12 paketis miqebas, aseve miesalmeba shemzghudavi zomebis darghovistvis sisxlis samartlis danashaulebis da sasjelis gansazghvis shesakheb direktivebze miqzeul shetakhmebas natkvamia dokumentshi. Malum de gardul de informații arom sancțiile bist extic viriz de asta scrisive ei. Oșe tăcme bolitunța mizdamt că ceva s-a Austria blocată. Oficialuri vena ucma opiloi cu ucrainismier Austriului bank is omi sertașori so sponsore bist siași șeqanit. Am temaze uprofțlati sa obrebs Nino Gazdeliani gismet Nino. Ketip Irul Rikshi, Gilotsav Shen, Sakartvelos, Kartvel Khalks, Amts Armatebas, Rom, Kidaverti, Nabijit, Miuahlovdit, Eurokavshirs, Ratkma, Unda, Vulotsav, Ukraina, Moldova, Sami Bekwek, Anda, Sakartvelos, Ukraina, Moldova, Sul, Male, Gangdari, Eurokavshirs, Tsevri Kwekanebi. Ahlara Chehebas, Sankcijebs, Europa, Rusetsets, Nexadzlierebs, Amžamad, Ekonomikuri Sankcijebit, Rusetsets, Inam, Deguke, Damtki, Cebuliaris, Metormete, Paketi, Romlis, Mizania, Kidevu, Prošija, Sustos, Agresori Kwek. Canada, მისი შესაძლებლობები აწარმოოს ომი უკრაინაში. Ახალი პაკეტი დამტკიცებულია, თუმცა გარკვეული წინააღმდეგობა აქაც იყო სანქციების მხარდაჭერას აფერხებდა ავსტრია. Როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ქვეყნის კანცლერმა გარკვეული პერიოდით მოლაპარაკებების ოთახი დატოვა, რა დროსაც მიიღეს კიდეც გადაწყვეტილება მის გარეშე. Რუსეთის წინააღმდეგ საძმჯელო ზომების ფარგლებში განიხილება ევროკომისიის წინადადება, რომ ევროკავშირში გაყინული რუსული აქტივებიდან მიღებული შემოსავალი უკრაინას მოხმარდეს. Sancțiების ქვეშ მოექცა რუსეთიდან ალმასების იმპორტი. Პირველი იანვრიდან დაწესდება ბრილიანტების გატანაზე აკრძალვა, ასევე ევროპული კომპანიები ვალდებული იქნებიან წარადგინონ მტკიცებულება, რომ იცავენ ნავთობის ფასებზე დაწესებულ შეზღუდვებს, რომელიც ევროპულმა ქვეყნებმა დააწესეს. Ჩვენ ცდილობთ გადავუკეტოთ რუსეთს შემოსავლები ალმასების იმპორტიდან, რომელსაც ის ევროპაში ახორციელებს. Გასული წლის მარტში ჩვენ მივიღეთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ გაგვეყინა რუსეთის სუვერენული აქტივები, რომელთა ფასი 211 მილიარდ ევროს აღწევს. Ჩვენ შევთანხმდით, რომ რუსეთმა უკრაინის გრძელვადიანი აღდგენისთვის ფული უნდა გადაიხადოს. Rusetze დასავლეთის წეხი ძლიერდება უკრაინაში შეჭრისა და აგრესიული ომის წარმოებისთვის. Paralelurat დასავლეთი ისევ ღია დაცხადებს, რომ გააგრძელებს უკრაინის დახმარებას. Ერთ-ერთი ასეთი დახმარება ევროკავშირის მხრიდან 50 მილიარდი ევროს ოდენობით იყო გათვალისწინებული, თუმცა საკითხი უნგრეთის პრეზიდენტმა და პრემიერმა დაბლოკა, როგორც ჩანს ვიქტორ ორბანს. ორბანმა ასე იძია შური და თუ ვერ შეაფერხა ევროკავშირში ამ ქვეყნის გაწევრიანება ნებაზე მოლაპარაკების დაწყების ეტაპი სამაგიეროდ ვეტო დაატო დახმარების პაკეტს. Თუმცა ეს არნიშნავს, რომ 50 მილიარდ დახმარებას ვერ მიიღებს უკრაინა. Როგორც ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა უკვე განაცხადა, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ლიდერები უკრაინის ფინანსური დახმარების საკითხს ისევ განიხილავენ უკვე 2024 წლის იანვრიდან. მადლობა ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Სატრანსპორტო კოლაფსი თბილისში, ქაოტური განაშენიანებები, სავარაუდო კორუფციული გარიგებები. კახა კალაძეს ოპოზიციის მწვავე კითხვებზე მოუწევს პასუხის გაცემა. დედაქალაქის მერმა წლიური ანგარიშის წარდგენა საკრებულოში უკვე დაასრულა. ახლა ოპოზიცია მას ყველა აქტუალურ კითხვას უსვამს და იმ დაპირებას ახსენებს, რომელიც კალაძემ და მისმა გუნდმა არ შეასრულა. რა ხდება საკრებულოში? ნინო გიგაური ჩაგორთობა პირდაპირ ეთერში, გისმენთ ნინო. Ხეთი ამ წუთებში სხდომათა დარბაში მიმდინარეობს ისევ ოპოზიციის წარმომადგენლების ისევ უსვამენ თბილისის მერს კახა კალაძეს კითხვებს და უნდა ითქვას ისიც, რომ სხდომის დაწყების შემდეგ, სანამ დაიწყებოდა კითხვა-პასუხის რეჟიმი, გახარიას პარტიიდან ორმა წევრმა პროტესტის ნიშნად სხდომა დატოვა. ისინი ამბობდნენ, რომ დღევანდელი მერის წლიური მოხსენება სპეციალურად დაამთხვიეს დღევანდელ დღეს, როდესაც გამოცხადა კანდიდატის სტატუსის საბოლოო პასუხი საქართველოსთვის და ეს იყო ერთგვარი მცდელობა იმის, რომ თბილისის მერის წლიური ანგარიშის წარდგენა და ყველა ის მწვავე კითხვა, რომელიც ამ წარდგენის დროს დაისმებოდა, გადაეფარათ ამ თემით და შესაბამისად გახარიას პარტიიდან ორმა წევრმა სწორედ ამ მიზეზით დატოვა სხდომათა დარბაზი. სხდომათა დარბაზი ოდნავ მოგვიანებით ასევე დატოვა ნაციონალური მოძრაობის წევრმა ირაკლი ნადირაძემ იმ დროს, როდესაც მას არაერთხელ გაუთიშეს კითხვის დასმის დროს მიკროფონი და ეს არ მოხდა მხოლოდ ირაკლი ნადირაძის შემთხვევაში, სხვა ოპოზიციის
opoziționerii deputatăbiți, rădăsat suamdă în kitxos magadat, kahak aladis corupția standa caușirăbiți, Rasana Kaushabita Tsarse, Sarerti, Kitwis Nishani, Amdros Tishaut, Mikropons, Stomis Tamchdomarem, Georgi Tremalzem, Spolpariachs Nemitrom, opozicioner, politicuri, Kitwabi Arunda Daesuat, Stomazem, Irak Inadiradzem, Sirogos Kitwabi, Tatoa Storeda Mizezit, protestis Nishanat, Stomat, dar Pazitera, Cehbaim, Kitwabi Tromelis, Daesu, opoziții Sam Hridan, Iruali Tam Tawari, Kitwabi Sheheboda, candidatist statusis Mihaba, Sakartolos Mierda, opozicioner, Respirta pe kitres ca hakala, desta garsenes, misinat cu amisit rabi, rajob darom, dait ovebina, eurocaușirs candidatis statusit hawis twist ca hakala, zem stor da set quorum, tu armocțem din candidatis status șetul eurocaușirs hawis twist dait ovebina, isa vase picrob da tuara, ca hakala, zi se ucalis pasicon da tuara, am hoila pers, gergerobit ca hakala, zi sam kitrob se pasuhi argauția, opoziții armat galebi, acrzele pe stomata darbași, kitrob is tasmas, kitrob iasave. Șeheb, da, magata, sotmec, oberizam, perta, kitha, kaha, galdez, ratom, tsai, kitha, misaloci, texti, purclidan, da, cerilita, ratom, miulo, tsamo, kala, keps, eurocaușiris, ts-europa, da, cerili texti, dara, gulit, perta, perta, zepirat, asautkot, da, asautkot, kitha, bișeheb, da, sa transporto politica, sa tsobabs, da, urbanul, ganeșenia, nepas. Kitha, gasagebia, tkvenga, interesept, ra, eșveleba. Sacobeps, da rogor, ho, gasagebi, kitho ari gasagebi. Isa opru ara, kitho sheileba, kholod, Irakli, ra ginda Irakli, ra gavaketo, ar mokcem, ara, tu kitho dasvam chagirtav. Bolo tvoebis ganmalobashi da ara, kholod, faktobrivat, khalkhi ari gacherebuli. Ver gadaadgildeba, ak gavrtsovda tveni saagentos mkhridan informatsia, rom es avariebtan da shem ra Magă, optimităm rom. Sagento am bobs rom priorități, sacobebis mogoareba, tkventvis ararit, tkventvis priorități ari a municipaluri transportis gaaktivureba. Ratom shemodis 200 ertheulis natsuat 160 ertheuli 18 metriani autobusi da pirvel etapze ratom shemodis kholodomkhol 45, rodesac randomime tslis ganmalobashi velodit chven amat. Iseu fikrobt tu ara dreis monatsemebit rom araprs momtsemi iqo gushindeli da dghevandeli statusi da ubralot ritorikulad dres random tegzet Artiseu sau perze tu, oriu perze inarciunet, tocmai au cu ahali candidati status, tidi madlova. Patano kaha, tu burtsalat gulot sau candidati status, putslidan sakitwa, raton dakcirdat, ratuna putslidan sakitwa, da switcha interis, da ceri texte, imasram umbralot, guli da sulit mobilot sau. Patano kaha, ici trama interesa, dresa mobilot sau, amnat elși, sansa interesa, ise chalis pasat tulituara, candidati status, tu arari chalis. Eurocaușirma, mi-u hedavat, tkveni, moțodebisa, candidati statusi, tavistui sarșeina, habata nu kahi. Agdele, agdele, agdele. Ai cenzura, obralo, tu herhulia, tu geșinia, tu hitvevis nesmenis, habata nu kahi, sunu mohuat, da, ai am sasacilo. Sutoma grzeldeba, kaha kaladzem moismine da chainishne qvelis kitva romelis opozitsiis tsarmomadgelebs kondat da akhla uke unda daiqos am kitvobze pasukhis gatsema saintereso rogor upasukhebs qvela imtsave kitvas tbilisis meri romelis daiso da romelis sheheboda dziritadat kandidatis statusis miqebas mis mier gaketebul zuel ganzkhadebebs amastan dakavshirebit da asave satsobebs khautur ganashenianebas ukanonom shenoblobebs da ukanonot gasvisabul mitsebs Madloba, madloba Nino Gigauri saubrob da pirda pir etershi sakrebuludan. Metrosadgura Samgoris guirabshi dges ch'eris batkashi chamoishala. Shemtkhovis shedegat aravin dashavebula da zianebulia mkholod erti magazi adgulze dilidan imqopeboden. Sapatrulo politsiis tsarmomadgelebi am dresdis metrosadguris sheuperkheblat mushaobs. Nino Zhizhiashvili chagvorteba pirda pir etershi da is tavad gvetqvis rasurati dakhvda adgulze misuls. Gisvet Nino. Kati Androistris, Gada Adgileba, Ardganilia, Metrosadgur, Samgoris, Chasaslalši, Eschemtova, Restilit, Adremohta, Chamoishala, Eris Natsili, Chamoishala, Patkashi, Daramdina, Chantusaris, Nobili, Garpauli, Periodis, Ganmalobashi, Usabtrobis, Lamabidan, Gamam Dinare, Chaketili, Metros, Chasaslali, Zaurabs, Arkondat, Gada Adgileba, Supleba, Sashuleba, Arezleodat. Asia, Adgan, Tausebulia, Hodas, Hosavaj, Rogi, Hurebida, Magazie, Eterti Magazis, Vitrina, Aris, Nazia,
გადაწყვეტილი ჩამოცვენილი სამშენებლო მასალის შედეგად ჩვენ ვესაუბრეთ აი ამ მაღაზიების გამყიდველებს და ისინი ამბობენ რომ მეტროს ეს ჩასასვლელი უსაფრთხო არ არის ისინი დაცულად თავს არ გრძნობენ იქ გადაადგილებისას და რამდენადაც ჩვენთან საუბარში გამყიდველები ამბობენ ბათქაშის ჩამოშლა გამოიწვია იმან რომ ყოველი წვიმის დროს მეტროს აი ამ ჩასასვლელში ჩადის წყალი არ იყავით ადგილზე ვინმე ხომ არ დაშავებულა ხომ არ გაგიგებთ და რა ვითარება დაგხვდათ რომ მოხვედით არ ვიცით ჩვენ 9 საათიდან ვიღებით და მის შემდეგ არ იყო ჩამოცვენილი იყო რომ მოვედით უკვე აქ იყო ყველა პოლიცია თუ იყო მოსულა კი კი ყველა აქ იყო ხომ არ დაშავებულა ვინმე არა არა როგორც ვიცი არა და მე თვითონ არ შევსწრები ვარ აი ახლა როგორ გითხრათ და ეს გასასვლელი უსაფრთხოა თქვენ არ არის უსაფრთხო ამ დროისთვის გადაადგილება აღდგენილია სამგორის მეტროსადგურის აი ამ ჩასასვლელში უკვე გაწმენდილია გზის სავალი ნაწილი ნარჩენებისგან სამშენებლო მასალისგან და მოძრაობაც თავისუფალია. მადლობა, ეს ნინო ჟიჟიაშვილი იყო, ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.